ქართულოსმა წარმოგიდგენ თემურ სამფარაძის საავტორო გადაცემას სადღეისო საუბრები FM-ზე 107.9. საღამშვიდობისა, დღეს სამშაბათია, 20 საათია და იწყება ჩემი საავტორო გადაცემა სადღეისო საუბრები. მე თემური ვარ და დღეს მეტად მნიშვნელოვანი თემით დავიწყებ თქვენთან საუბრას, ასე თქვა და გადაცემის გახსნასაც, რაც განათლებაში მიმდინარე ცვლილებებს ეხება. და დღეს სტუმრად ყავს პედაგოგთა საკოორდინაციო ცენტრის ხელმძღვანელი დავით ფერაძე, რომელსაც ამ სფეროში დიდი გამოცდილება აქვს. მოგესალმები დავით. გამარჯობა. Упро зустат ам гарантლების შესახებ და კონკრეტულად ცვლილებების შესახებ კი მთელი გადაცემის განმავლობაში ვისაუბრებ. შეგახსენებთ, რომ შეგიძლიათ ჩვენი გადაცემა მოისმინოთ ზალღაზე FM 107.9-ზე და ასევე გვიყუროთ Facebook Live-ში, Facebook-ზე Live-ში. და შეგიძლიათ კითხვებიც ასე ვთქვათ მოგწეროთ ჩვენს რადიოს ოფიციალურ გვერდზე და ასევე დაგვიტოვოთ კომენტარები. ახლა კი უკვე პირველივე კითხვით გადავიდეთ ბატონ დავითთან. დავით, როგორ შეაფასებით ჩვენს ბოლო პერიოდში განხორციელებულ განათლებაში ცვლილებებს, რომელიც ასე ვთქვათ საამაყოა ჩვენი ქართველი პოლიტიკოსებისთვის, ზოგისთვის კიდე ახალგაზრდებში სერიოზული ასე ვთქვათ სიხარული გამოიწვია, განსაკუთრებით მე-11-12 კლასელებისთვისაც და ალბათ დანარჩენებისთვისაც და როგორი არის მასალების შეფასება? რომ თქვენ უშუალოდ გიწევთ მათთან კომუნიკაცია და გეშმადლობთ. ეხლა ბუნებრივია ნებისმიერი საახის რეფორმა, რომელიც არ უნდა განხორციელდეს, ყოველთვის მაინც არაერთგვაროვანი შეფასების საგანი ხდება ხოლმე და ამაში გასაკვირი არაფერი არ არის. მაგრამ ეხლა მე ჩემის მხრიდან არც თანმიმდევრულ ვიქნები და არც ლოგიკური, იმიტომ რომ წლების განმავლობაში მე თვითონ ვითხოვდი, ჩემი ორგანიზაცია ითხოვდა და ძალიან ბევრი ჩემი თანამოაზრე იმას, რომ არაფრის მომცემი, ეხლა თუ რა თქმა უნდა გამოსდებს სმოთ პირველ რიგში, ალბათ რომ ყველაზე პოპულისტური თუ პოპულარული ნაბიჯი ეს იყო ამ ქვეყანაში და არათანმიმდევრული იქნება თუ ვიტყვი რომ ეს არ უნდა გაუქმებულიყო მეთქი, იმიტომ რომ პირდაპირ გეტყვით, ჩემი ერთ-ერთი მოთხოვნა ეს იყო, რომ ეს იყო არაფრის მომცემი გამოცდა პირველ რიგში, ალბათ ეგეთწოდებული კატის გამოცდებს გულისხმობ და არა მე გადავალთ ალბათ მომავალი წლიდან დაგეგმილი გამოცდების რეფორმასთან დაკავშირებულ საკითხებზე. პირველ რიგში კატის გამოცდებს გულისხმობ, იმიტომ რომ ფაქტობრივად ბოლო წლებმა ჩვენ გვიჩვენა რომ არაფერს არ გვაძლევდა ეს არც სწავლის ხარისხის ამაღლების მხრივ, არც რაოდენობრივი ფაქტობრივი ცოდნის მიცემის მხრივ და გარდა ამისა ბოლოს როდესაც გამოცდები ტარდებოდა, ხედავდით ჩვენ რომ მას არ ქონდა შედეგების არაისახებოდა ატესტატში, არანი გავლენას არ ახდენდა მოსწავლის შემდგომ წარმატებაზე და ასე შემდეგ. ეს იყო მხოლოდ ფინანსური ხარჯები და მეტი. ამიტომ მე იმ კუთხით რომ ეს უნდა გაუქმებულიყო ამ ნაწილში გაუქმების თვალსაზრისით უჭერ მხარს, თუმცა არის რაღაცა დეტალები რომლებიც შეიძლება ახლა არ არის რა თქმა უნდა მისასალმებელი. რა თქმა უნდა, ჩვენი სპონსორებისთვის და მაყურებლისთვის რო გამართოთ ეგრეთ წოდებული კატის გამოცდები, ეს სიგულისხმება უკვე დამამთავრებელი გამოცდები ხო? სკოლის ბოლო 12 და 11 კლასისთვის მესმის აბსოლუტურად, თუმცა ბოლო პერიოდში მახსოვს ახალგაზრდების ასე ვთქვათ სტუდენტებს, ბურსოლებს, მოსწავლეების განწყობები, როდესაც მინისტრს ფლეშმობიც კი მოუწეს და მანამდე კიდე ამ ასე ვთქვათ გადაწყვეტილებას წინ უძღოდა 2-3-დღიანი აქცია, თუ ამ რაღაც ამ პერიოდში 2-1-დღიანი აქცია ბათუმში, თუ გახსოვთ თქვენ ტელევიზიიდან გამოცდების მოხსნასთან დაკავშირებით თხოვნა. რაღაც ეს სპეკულაციასავით ჩანს თითქოს, რომ აი ჯერ გააქცია იყო და მეორე უცბად ერთი დღის შემდეგ მოიხსნა, ცოტა სასაცილოდ მეჩვენება მე თვითონაც, თუმცა ფიქრობ, რომ მართალი ბრძანდებით იმ საკითხშიც, როდესაც ამბობთ, რომ არა მართლაც არ ახდენს არანაირ ზეგავლენას, ასე ვთქვათ. ალტერნატივას რას ხედავთ? ანუ როგორ ფიქრობ, სწორი იქნება თუ არა უნივერსიტეტში მიიღო ადამიანი, ვისაც არ ჩაუბარებია ეს გამოცდა და ეროვნული გამოცდები, ნუ ისეთი იყო ეროვნული გამოცდები, რომ ნუ ასე თუ ისე ყველა ხელმეორად ვიგებით, ასე ვთქვათ, ჩვენს შეტეკებს ადამიანდე შეგვეძლოთ ხტონვა თუ სადამდე ვიცოდნა. ჩვენ ხედავდით ხო პრინციპში, როდესაც შეფასებები მიმდინარეობდა როგორც მინისტრის მხრიდან, ისე სხვა პოლიტიკური ფიგურების მხრიდან, რომ ორი გამოცდა არცერთ ქვეყანას არ ბარდება. ფაქტობრივად ბავშვებს რა თქმა უნდა ორი გამოცდის ჩაბარება უწევდათ, მაგრამ რასაკვირველია, როდესაც აი ავიღოთ ჩვეულებრივი მაგალითი, ადამიანი როდესაც აპირებს ტანსაცმლის გამოცვლას, ეს არ ნიშნავს იმას, რომ სანამ ახალი არ უყიდია, მანამდე მან შიშველი იაროს, ხო? რასაკვირველია ალტერნატივა
უნდა იყოს და რასაკვირველია, როდესაც ერთ ფორმას გამოცდის, ეს თუ რა ვიცი, ხო, გამოცდა იყო, მოდი ასე ვთქვათ, ინდიკატორი მრავალმხრივი, ხო? უნდა ყოფილიყო წესით გამოცდის დანიშნულება არის ეს, რომ გავზომოთ ბავშმა რა ისწავლა და არა მარტო ბავშმა მას რა ასწავლეს, რა მისცა სახელმწიფო სკოლა. ანუ ინდიკატორი ეს არ იყო მარტო ბავშვის, ეს იყო რა თქმა უნდა სახელმწიფოსიც. ესე იგი, ნუ ახლა გარკვეულ წინა თამაში ჩვენ დავინახოთ, შეგვიძლია პოპულიზმიც იმ გაგებით, იმის მიუხედავად რომ ხარს უჭერო გაუქმებულიყო, იმ გაგებითაც რომ ახლა რახან ინდიკატორი იყო, მე ჩვენ ხედავით ბოლო 3-4 წლის განმავლობაში, აი ხედავთ, ჩაიჭრენ ბავშვები, იქცევა ჩვენი განათლება, რატომ ვერ გადალახა 5000 რატო ჩაიჭრა 7000 ქიმიაში, ვიღაც ნუ რაღაც თელიამები იცია, ალბათ რომ იყო ხოლმე ეს ამბები. ხო და ეხლა დადგება გაზაფხული და აღარავინ აღარ იტყვის ამას, აღარ იტყვიან სამინისტროს, ისი თქვენ ცუდად მუშაობთ, რომ ამდენი ხوار ჩაიჭრება და ეს ინდიკატორი, ასე რომ ვთქვათ, ამხრის არის უკვე ესე ვთქვათ ანულირებული, მაგრამ მე საერთოდ მომხრე ვიყავი, რომ თუნდაც ცენტრალიზებული წესით არა თუ სკოლაში გაუქმებულიყო გამოცდები, სკოლას ხო ვლაპარაკოთ, ხო რომ სკოლას ფასი დაედოს და სკოლას დალაქონდეს მისცოდნას. სკოლაში შეიძლება გადმოდანილიყო ის ეროვნული გამოცდები, რის საფუძველზეც მე უნდა ჩაირიცხებიან. ეროვნული გამოცდები შეიძლება კატი ხო ატარებდა ცენტრალიზებული ფორმით, მიდიხარ კომპიუტერზე აბარებ. იგივე ფორმის გამოცდა ჩატარდებულიყო ერთხელ ოღონდ სკოლაში და არა ეროვნული გამოცდების მიერ ჩატარდება ახლა. ეს უფრო მისაღები იქნებოდა. მე ვიცი, მაქვს არკული წყაროები, რომ თითქოს აქეთ მიდის სამინისტრო ტენდენციები. ხო პირდაპირ სკოლაში, ანუ ეროვნული გამოცდები ი გარეთ კი აღარ ჩატარდეს სადღაც და შემდგომ მის შედეგებზე, შედეგების მიხედვით მოხდნენ სტუდენტები, გახდნენ სტუდენტები ადამიანები, არამედ სკოლაში გადმოვიდეს ეს. ოღონდ იმ პარამეტრებით, რა პარამეტრებითაც სტარდებოდა ხო ეროვნული გამოცდები, უფრო სხვა ვალიდობით გამოირჩევა, სხვა კატეგორიის, სხვა დონის არის, ვიდრე რა თქმა უნდა კატის იყო, მაგრამ იგივე ვალიდობით. თუმცა, ალბათ ამაზე შემდგომ ვისაუბრებ, ჩვენ ბმა იმასთან რაც ისწავლება სკოლაში, არ ქონდა არც კატის გამოცდებს და არც არც ეროვნულ გამოცდებს, რაც აიძულებს ბავშვებს ხათაშვილს რეპეტიტორების ალოთან იარონ. ასეთი შეხედულება იყო და მოსაზრებებიც იყო, რომ რახან ეს გამოცდები გაუქმდა, იქ მასალების მხრიდან ისე დაიწყება ის მექრთანეობა ეგრეთ წოდებული და ვიღაცა საჩუქრით კარკულას დაიწერს და ასე შემდეგ. ამ მოსაზრებას რამდენად ემხრობით? თუ ფიქრობთ, რომ შესაძლებელია ისე, ასე ვთქვათ, ის ალბედიტი პერიოდი, როდესაც იყო სკოლაში, ისევ დაბრუნდეს კლავას იმ ფორმით, როგორიცაც ჩვენ ხედავთ. ეხლა სამინისტრომ ჩვენ ამაზე თქვა, გითხრა, რომ რაღაც გარკვეულ მექანიზმებს შეიმუშავებს, რაც ამას გამორიცხავს. ეხლა ზოგადად იმდენად მოწამლული არის საზოგადოება, ეს საშიშროება კატის გამოცდებშიც იყო. ეხლა იყო სკოლები, მე ახლა უბრალოდ არ მინდა დავასახელო, სადაც თუ ასე ვთქვათ, მუქთამვა უნდა მაღალ დონეზე შეიძლება მოხდეს, იგივე დამკვირვებელი მოგთამათ კატის გამოცდაზე და მე მასწავლებლები ჩააბარებდნენ გამოცდას. ანუ კატის გამოცდა არ იყო შემაკავებელი ფაქტორი კორუფციისა. მოდი აქ ამაზე შევთანხმდეთ. მაგრამ კორუფციის განმაპირობებელი გახლავთ შემდეგი. სკოლები არიან ცენტრალიზებულები, ანუ ისინი სკოლები პასუხისმგებლები არიან არა საზოგადოების წინაშე, არა სასკოლო ბაზრის წინაშე, ასე ვთქვათ, რაც არეგულირებს ამ ტენდენციას და არა მშობლების სახელმწიფოს წინაშე. ეს განაპირობებს, ანუ დირექტორს ურჩევნია, რომ კარგი გამოჩნდეს, კარგი ტიპი გამოჩნდეს, ასე ვთქვათ, მინისტრთან, სამინისტროსთან, შემდგომ იქ უკვე ხელოვნურად მიმდინარეობს შეფასებები. მაგრამ თუ კი ჩვენ ამ ცენტრალიზაციას ხელს გავუშვებთ, ასე რომ ვთქვათ, და ცენტრალიზაციაზე გადავალთ, ეს გულისხმობს იმას, რომ მე დირექტორი იძულებული ვიქნები გავუწიო კონკურენციას ანგარიში და მე არ მინდა ჩემ სკოლაში მივიღო ის, ესე ვთქვათ, კატეგორია, რომელიც მე მომთხოვს ქთამით ნიშნების დაწერას, იმიტომ რომ მე სახელი მინდა ბაზარზე და მე მინდა კარგი მოსწრები სტუდენტ მოსწავლეები მივიღო. დიახ, რა თქმა უნდა, ის მოსაზრებაც იყო, რომელიც სკოლას უფრო კარგად აბარებდა ამ გამოცდებს, როდესაც შემოვიდა ახალი ხილი იყო პოპულარული, რომელიც გახდა ასე ვთქვათ, და სადაც უფრო ნაკლები ბავშვი ჩაიჭრა, უმეტესობა მოსწავლეებისა გადადიოდნენ იქ. კი. მათ დაუნებურად და ბევრმა სკოლამ სახელი მოიპოვა და მოიხვეჭა ასე ვთქვათ ამ ფორმითაც გამომდინარე. ისე სკოლებს შორის კონკურენციას თუ გაზდის ეს ასე ვთქვათ, აქამდე ეჯიბრებოდნენ იმით, რომ აი ჩვენ სკოლაში იცი რა, არავინ არ ჩაიჭრა და ეხლა რაღაც უკეთესი უკეთესი სიტუაცია და რაღაც და ეხლა უკვე ეს ბარიერიც თითქმის აღარა.
რაღაც უნდა შევეჯიბრო მე ერთ სკოლას ან მეორე სკოლას ამ კუთხიდან. ეს რაღაც ზოგისთვის სტიმული იყო, იცით? ბარიერსთან ამი ყოველთ მაგაზგული ის ხმო იმ კატის გამოსებს, ხო? ხო და მე თუმეტეს როდესაც ეს ბარიერიც გააქრა უკვე სხვა რაღაცის მიზანს ემსახურებოდა და გარდა ამისა ფულთან იყო ეს დაკავშირებული. ამიტომ ვამბობ მე რომ ზოგადად სკოლას შეუძლია ეს გამოსთა ჩაატაროს და მაგრამ მე დგება შემდეგი საკითხი ცენტრალიზებულ სიტუაციაში სკოლას თვითონ სკოლას თავისით ეხა ხო თქვენ სკოლამ თვითონ ჩაატაროს გამოსთაო სკოლას ისევ და ისევ არაფერს არ მისცემს ეს გამოსთა რატო იმიტომ რომ ცენტრალიზებული სანამარო სკოლას ან ამის ექვემდებარება სამინისტროს მინისტრი და სამინისტრო ეტყვის ამ სკოლის დირექტორს ვიცით თქვენ არ ახართ სპეციალისტები იმისა რომ გამოსთის ტესტები მოიფიქროთ ამისთვის არსებობს ეროვნული გამოსთების ცენტრი, შეუკვეთეთ, ანუ ხარჯებთან არის დაკავშირებული იყოს სკოლის ხარჯთან ეს და შეუკვეთეთ და კი ბატონო, მე ის ჩაგატარებინებ და ნუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ მოკლედ. ანუ რას გულისხმობს არჩევითობა თუ შემოა სკოლის როგორც ეს არის ევროპაში, მაშინ ეს პრინციპი უკვე აღარ იმოქმედებს. ფაქტია რომ მე მგონი აქ თანხების გაცვლა გამოცვლასთან უფრო მეტი საქმე გვექნება ვიდრე იმასთან რომ ვიღაცა სკოლის მოსწავლე მაიყოს კი ის გარკვეული ცოდნა. ვისე სიმართლე რო გითხრათ კი მართალი ძანდებით იმაშიც რომ 12 კლასი თუ არაფერი არ მისწავლია ბოლო გამოცდისთვის ნამდვილად არ მოვალეზადები ეხა და თავს არ შევიწუხებ მაგ კუთხითაც საშუალო ცოდნა რაც მომდევს ის ალბათ გამყვება კიდევაც ბოლომდე თუ ამ რაღაც სტიმული არ შემიცვალა ამაში სტიმულის შესასრულს ვერაფერს ვერ ხედავ პირიქით უფრო გაეხარდებოდ და უფრო ვინც იყო მომზადე მონდომებული და რეპეტიტორთან ის კი დადიოდა რომ გამოცდა ჩაებარებინა ახლა იქაც აღარ ივლის და იტყვის რომ აიცი რა ჩემი მასალებელმა შეიძლება დამიწეროს ისედაც რეალურად ნიშანი მაინც მექნება. კი, რა თქმა უნდა, ესე იქნება. ეს რა თქმა უნდა, დღევანდელი, ანუ ახლა მე-11, მე-12 კლასებში უკვე დამთავრება და უკავშირდება, შეფასება და უკავშირდება, ისე მაგრამ თუმცა ისედაც არსებითი მნიშვნელობა თუ როგორ შეაფასებდნენ და დღეს როგორ შეაფასებენ, ამასაც არ აქვს. არა თუ კატის შედეგები არ აისახებოდა ბავში, მერე სად გახდებოდა სტუდენტი იმაზე, შეფასებაც არ აისახება. კი, ჩვენ ვაძლევთ ატესტატ სკოლები, იქ ნიშნებით წერია, მაგრამ ამ ნიშნებს არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ხო, ხო ვიცით ეს? ეროვნულ გამოცდებზე ეს არანაირ გავლენას არ ახდენს. არც მათ შორის ეს გერწოდებული ოქროს მედალი, რომლის გამოც ძალიან პოპულარული იყო ბოლო პერიოდში, ესეც არაფერს არ ხმის. ანუ სკოლაში, აი როგორ უყურებენ ისიც სკოლის ფასის აწევას, იმ შემთხვევაში უყურებენ თუკი იმ ნიშანს თითქოს ზალა ექნება, თუკი ატესტატს ზალა ექნება. ასე არ არის, ეხლა ევროპაშიც არ არის ასე თქვენ იცით, უნივერსიტეტში ჩააბარებ და მე თუ ვერ ისწავლე, მე გამოხვალ გარეთ. მაგრამ აქაც პრობლემა გვაქვს, იმიტომ რომ უნივერსიტეტისთვის დღეს საქართველოს ყოველ შემთხვევაში განსაკუთრებით კერძო პროფილის უნივერსიტეტებისთვის უსწავლელობა ნაკლებ პრობლემას წარმოადგენს. მათთვის ასე ვთქვათ, ეს არის საზარბაზნო ხორცი, შემოსავლის წყაროა სტუდენტი და ნებისმიერი დაკარგული სტუდენტი ჩემთვის უკვე შემოსავლის დაკარგვასთან არის დაკავშირებული. კი და ბოლო პერიოდში ისიც იყო, რომ ბემა უნივერსიტეტმა ქვედა ზღვარად ჩამოწია ასე თქო უნარების რაღაც შედეგები თუ მანამდე იყო მაგალითად 20 საათზე ზემოთ რო იღებდა და რაღაც კონკრეტულ ფაკულტეტზე იყო განაწილებული განკუთვნილი ის მაგალითად თუ აიღებდა 41 ეხლა უკვე ბარიერი არის ჰა 21 25 რაღაც გარკვეულ სპეციალობებზე ესეც ცუდი არის რა თქმა უნდა ზუსტად ალბათ ყველაზე კარგი ვარიანტი და თუნდაც ფულის გაკეთება ეგრეთ წოდებულად შეიძლება უნივერსიტეტს იმიტომ რომ ერთსაგანს ვერ ჩააბარებ მე გადაბარების დროს გიწევს რაღაც გარკვეული თანხის გადახდა და ავტომატურად უნივერსიტეტი იღებს ამ შენგან ფულს გინდა თუ არ გინდა ხო ანუ ხედავთ რომ თანხაზე არიან მეთანხმები ამაში ორიენტირებულები და არა სწავლაზე და ისედაც ის ფაქტორი რომ სერიოზულ ყურადღებას აქცევენ ხოლმე თუნდაც უკვე უცხოეთიდან შემოსული კომპანიები ან ადგილობრივი კომპანიები იმას რომ სად მიიღო განათლება ადამიანი უცხოეთში თუ ჩვენთან ესეც ანუ ამიტომ ჩვენ ვხედავთ რომ ამ ბოლ ესე იგი ბოლ 2005 წელს განხორციელებული ბოლო რეფორმის შედეგად როდესაც ეროვნული გამოცდები შემოვიდა და შემდგომ უკვე 2011 წელს თვარდები არ მოხსენ ზუსტად კატის გამოცდები შემოვიდა ამან არსებითი გავლენა ვერ მოახდინა თუნდაც ახლა ალბათ უნარების საკითხს ჩვენ დავუბრუნდებით რა მოგცა თითქოს ამ უნარებმა თუ უნარებს რაიმე შედეგი უნდა მოეტანა საზოგადოებაში დიდი ხანია უკონერების გამოცდა დაარდება და მაშინ უკვე მოეტანა რატო არის რომ ამდენი უნარო გყავს ასე ძალიან მუხეშა ძალიან ისე ვთქვათ ტრივიალურად რო ვთქვა ეხლა ეს ამბავი რატო არის რომ ამდენი უნარო გყავს ყველა სფეროში თუ კი ამ უნარებს რაიმე შედეგი ქონდა ხო ფაქტობრივად
შეიძლება ჩვენ დავით ხანაც არაფერი არ შეცვალა და ისედაც ახლა ზოგადი უნარები რომელიც 2020 წლიდან არის დაგეგმილი რომ გავუქმდეს ხა არ ვიცი ამას ამდენად გაატარებენ რეალობაში და იცი თქვენ რომ საკანონმდებლო ორგანოში ანუ პარლამენტში გაჩნდა იმის ტენდენციაც რომ პირიქით ამასო ჩვენ საკანონმდებლო სახე უნდა მივანიჭოთ ვიცი და ეს ამბავი ახაც თუ შევხედავთ ამ ნაწილში თუ შევხედავთ შეიძლება არც კი გააუქმებინონ მაგრამ აი მოდი დაუშვათ დარჩა რა რა რისი მომცემია განსაკუთრებით იგივე ჰუმანიტარულ სფეროებზე ვიღოთ ხელოვნების მიმართულებით ავიღოთ ხა ამაზე ბევრი ლაპარაკი მიდიოდა და მართლაც ახლა მე უშუალოდ მაქვს შეხება ამ უნარებთან მე მყავს აქ მასში სტუდენტებიც მოსწავლეებიც როგორც სამაგისტრო კუთხით ისე აბიტურიენტები, მაგრამ მე შემიძლია შიგნით ვიცნობ ამ სისტემას, რა კუთხის ეს აზია ორიენტაცია გაკეთებული და არსებითად ეს არაფერს არ ცვლის. ვერაფერი ვერ შეცვალა ამ უნარებს. არც ისეთი ინდიკატორი არ ყოფილია რამე ამ ახალი რეფორმების მაგალითად, როდესაც მე სკოლაში ვსწავლობდი 2015 წელს დავამთავრე, ინდიკატორი არაფერი არ ყოფილა რა, ანუ რა შეიცვალა პირველი ცვლილებად ჩემე ხო ის როდესაც ნიშნების ფორმატი შეიცვალა, ანუ საერთოდ არ ვიცი რა შედეგი იყო, ან რასთან იყო დაკავშირებული ეს შეცვლა. აი ან რა აზრი ქონდა ამ ნიშნების ფაქტორს ვერ გავიგე საერთოდ, შემდე კიდე ახალი რაღაც ახალი რეფორმა და ბოლო ჯამში ისე გამოდის რა, აი 90-იანებში 95 წლის შემდეგ დაბადებული თაობა სულ ასე რაღაც პერიოდულად ნაბიჯებით უწევს ცვლილებების ასე ვთქვათ საკუთარ სწავლაში, ანუ რაღაც პერიოდის განმავლობაში სულ რეფორმებში უწევს სიარული და ცხოვრება პატარა ზაკიდანვე გამომდინარე. რაც ფიქრობთ ეს არ ისახება მათ მომავალზე, მათ ჩამოყალიბებაზე, მათ განვითარებაზე, მათ პროფესიის არჩევაზე? რა საკვირველია ისახება? ხა ხშირად ლაპარაკობენ ხოლმე თქვენ ხედავთ, ანუ იმდენად ხა ერთ წინადადებაში ამ ყველაფრის მოქცევა იმდენად თული თემა გახლავთ, რომ ძალიან სიღრმისეულია ხა იქ სასწავლო პროგრამები, არასწორად შედგენილი სახელმძღვანელობა და სახელმძღვანელობის ჩარას, ასე ვთქვათ, სახელმძღვანელობის შედგენის დროს არსებული ხარვეზები, ანუ იგივე კორუფციული გარიგებები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იმდენად სიღრმისეულად არის ეს ყველაფერი, რომ აი როგორ გითხრათ, ძირშილე პირველივე კლასიდანავე არის შესაძლებელი, ხო ეს? ეს ყველაფერი მე წეღან მე ვთქვი რომ მე წეღან ვთქვი ასევე რომ არ არსებობს ბმა ეროვნულ სასწავლო გეგმასა და სერიოზული ხარვეზია, სერიოზული ეროვნული სასწავლო გეგმა სკოლას ავალდებულებს რომ ქიმიაში, ფიზიკაში, ბიოლოგიაში, ისტორიაში და შემდეგ ეს პაკეტი უნდა გაიაროს, ჩვენი ეს პაკეტი უნდა მიიღოს და ზოგადი განათლების კანონმდებლობა პირდაპირ გეუბნება რომ ამაზე უნდა იყოს მიბმული ის, რასაც აბარებ უნივერსიტეტში. და კიდევ ვიმეორებ, ეს ბმა არ არის, თითქმის 50%-იანი აცილება არის. ანუ გამოდის რომ აი კარგათაც რომ იყოს მოსწავლე მომზადებული სკოლის ცოდნას გულისხმობ, საჯაროა თუ კერძო სულებთი, იმიტომ რომ კერძო სკოლებშიც ვალდებულია კერძო სული რომ სასწავლო გეგმას დაექვემდებაროს, ხო? და როგორი მომზადებულიც არ უნდა იყოს ეს მოსწავლე. იქ ხედავთ რომ სხვა საკითხებია, სხვა პროგრამა არის. ამიტომ ეხლა იზოლებულია გარეთ გავიდეს და გარეთ მოემზადოს, ხო? ჩვენ ხომ ამას მომზადებას ვიდახით და რას განაპირობ, ხო? რას განაპირობებს მივდივართ იქამდე, რომ ეხლა ყველა შეიძლება ვერ ემზადება, მაგრამ დიდი უმრავლესობა უკვე ემზადება, ნუ რაღაც როხას ყიდინას როგორ ზოგადად სოფელში ხო რაღაცას და მივდივართ იქამდე საბოლოო ჯამში, რომ სწავლა არა გვაქვს ჩვენ უფასო საქართველოსში, ხო ამბობენ რომ უფასო და არა გვაქვს, იმიტომ რომ არალეგალურ ბაზარზე, ასე ვთქვათ, ეს ხო არალეგალური ბაზარი არის. მილიონობით ლარი ბიუჯეტის გარეშე ტრიალებს. როგორ პირდაპირ მოდის ასე ვთქვათ მასშტაბების ჯიბეებში ეს თანხა? ანუ რა გამოდის? იხთის მოსწავლეთ, ახლა ეს სწავლა არ არის. ერთის მხრივ სახელმწიფო უხთის და ტყუილა იკარგება ეს ცირე დაფინანსება თუ ცოტა დაფინანსება და მეორეს მხრივ კიდევ იქით ცალკე იხთის კერძოთ ეს ადამიანი. ძალიან საინტერესო და ძალიან კომიკური სიტუაცია, მაგრამ იმიტომ რაში უხთი ხელფას მე თუ კიდე თქვენთან წავალ მასშტაბებთან კონკრეტულად და წავა და კიდე სახში იმასთან იმეცადინებს. ისე საინტერესოა, თქვენ ცენტრში ფიქრობ იქნებიან რეპეტიტორებიც და რას ამბობენ ისინი ამ ბოლო პერიოდში მიმდინარე ცვლილებებზე? ეხლა მე წეღანდელს დაუბრუნდები, ხა თუ მაგალითად სიტყვაზე ვამბობ რაღაცა გარკვეული საგნები, ნუ როგორც თქვენ თვით ეს არალეგალური ბაზარი თითქოს ამ ფაქტმა მოსპო ასე ვთქვათ და ბოლ მე-12 კლასელები რაც უნდა მომზადებული იყვნენ პრაქტიკულად ისინი მასალები გარჩენ ასე ვთქვათ ფულის გარეშე, ხო, კერძო რეპეტიტორებს გულისხმობ. ხო და აი ეგან მაგას ვამბობდი, მაგას ვამბობ ეხლაც უბრალოდ რომ
გარკვეულწილად ეს კი ურტყავს მასწავლებელს, მე ის მის ახლა რაღაც საგნებიო გაუქმდა, დღეს დაკარგა აბიტურიენტები და წავიდნენ, ხო, ახლა ეს მის მის გასაგები არის, მაგრამ ეს ახლა არსებითად არაფერს არ ცვლის, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა სამომავლოდ კონდეს ევროპის დონის განათლება. როდესაც ლაპარაკიხ, დღეს კიდე ლაპარაკობენ სამინისტროში, რომ აი ფინური მოდელი, მოდელში კი არ არის მარტო პრობლემა, რა მოდელის იქნება. ჯერ ესე ის ფინური მოდელი ეროიქაურ ეროვნმენტალიტეტს არის მოგებული, თუმცა მოგრძგებული, თუმცა დღეს ფინეთს ვიცით, ჩვენ მე-5 ადგილზე გადმოინაცვლა და სინგაპურმა გაუსრო. შემდგომ კორეა მოდის უკვე, ხო? ანუ ეს იმდენად განვითარებადი პროცესია, განათლების განათლება, რომ ხან ერთი გაუსწრებს, ხან მე ჩვენ როდის დავეწევთ მაგას სხვა საკითხი, მაგრამ ისინი ადგილობრივ ეროვნულ თავისთავადობაზე არის. ხა ჩვენ სხვა სისტემა გვაქვს, რაღაცა სხვა სტენაზე გადავედით, აქედან გამომდინარე და სხვა სისტემის დანერგვა გვინდა, მაგრამ დაფინანსებაშია კიდე პრობლემა. სერიოზული პრობლემა არის, იმიტომ რომ ის მასშტაბებში ეხა ჩვენთვის რო ვთქვა, რადორებადიდორობს. რატომ? იმიტომ რომ ანაზღაურება არ ვარ. თუ კი 1 საათში იღებს სიტყვაზე ლაპარაკობ 2 ლარს, ის ერთ ჩატარებულ აკვეთილში სკოლაში, საჯარო სკოლაში, ნებათ კერძო სკოლაში შეიძლება იყოს 7 ლარი. ხო, ერთი მოსწავლის გამლაპარაკობ საშუალოდ ასე გამოზდის, ხო, თქვა, მაქსიმუმი ეს არის. 1 საათში ის ერთი აბიტურიენტისგან უკვე იღებს 25 ლარს. ხო, ერთისგან და რამდენი აბიტურიენტი ყავს? კარგი პროფესიონალი ლაპარაკი და ხლა არა პროფესიონალი არც აბიტურიენტებთან ვარ გადა, არც სკოლაში არ ვარ გადა. ხედავთ, რომ ძალიან დიდი მასა გვაქვს ჩვენ და ძალიან ბევრი არის ისეთი, არ უნდა იყოს სკოლაში. მე ისმის ამაშიც თაფდები. ისე ძალიან მაინტერესებს ბატონო დავით თქვენი საკონსულტაციო საკოორდინაციო ცენტრიც რა მიმართულებით მუშაობს? და 2-ოდე სიტყვა მაგაზეც რომ ეხლა ჩვენი ძირითადია, ეხლა როდესაც ჩვენ მოქმედით და დაიწყეთ სრულიად, რა ქვია მაგ სიტყვას, ხო, ენთუზიასტურ დონეზე სრულიად ამით ამოქმედდით და დაიწყეთ და ძალიან დიდი წინააღმდეგობები დევნა, რა ვიცი, ამ ყველაფერზე გამ ეს იყო მთავარი, მე ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი იყო ხელფასის მატება, იმიტომ რომ თავის დროზე სერიოზული როლი ვითამაშეთ თუნდაც იმაში, რომ ჯერ ნაციონალებს აგრედიკებდით, მე გვეგონა რომ ესენი რაღაცას შეცვლიდნენ, ახლა ესეთი პროგრამით მოდიოდნენ და დავინახეთ რომ არსებითად პირიქით შეწდა გაიყინა ხელფასების მატება და პედაგოგების აქტიურობა ხო ძალიან ცოტა, იმიტომ რომ პედაგოგი არის დღეს ვერ იყენებს კონსტიტუცია, აი ფაქტობრივად ხა შეიძლება არ იყენებს კოლეგებს, მარტო ამ სფეროში არა, ზოგადად ველგან ველგან ეს შეიძლება ეწყოს ხა ჩემ კოლეგებს, მაგრამ როგორიც არ უნდა იყოს, ხა შეიძლება ჯარისკაცს სიტყვაზე ლაპარაკობ, ხმა ვერ ამოიღოს ან სხვა სფეროში და საქმე, მაგრამ პედაგოგს კონსტიტუცია უზარმაზარი უფლება აქვს, არ არსებობს ბერკეტი თავრობის ხელში პედაგოგის გაშვების, მაგრამ არსებობს დირექციის ხელში ეს და კიდევ რაღაცა ნიუანსი. პრეზიდენტი არ არსებობს საქართველოში ალბათ მაკურთი. კი, ამ კურთი. მისაბაც არა, მაგრამ არა, იმიტომ რომ შინაგანად მენტალიტეტი, შიში, სხვადასხვა ფაქტორი, ხა მე უამრავი წერილი მომდიოდა რომ და მომდის ეხლაც, ბატონო დავით, თქვენ მხარეს ვარ ჩვენ, მაგრამ რა ვქნათ, შვილი იქ მუშაობს, ქმარი აქ მუშაობს, მე გამიგდები, ნუ რაღაცე, ხო ხდები? ძალიან ქართული სიტუაცია. ხო, სრულიად ქართული სიტუაციაც, ანუ აქტივობა ძალიან ძირია. 60-ის პედაგოგიდან რომელი აქტივობა უნდა იყოს ნამდვილად, თუ არ ჩავთვლით სოციალურ ქსელებში, სადაც ზოგადად ბოლოს ამ გულის იოხებენ ხოლმე ადამიანები სოციალურ ქსელში, სხვა გამოსავალი უბრალოდ არა აქვს. ხო, და ეს არის საშუალება, ადრეც მითხავს მე. ძალიან კარგი არის ეს ნებისმიერი ხელისუფლების ქუჩაში არ გამოვიდეს და იქ რაც უნდა ის ლაპარაკო. დიახ. ჩვენს რადიოსმენელებს შევახსენებთ, რომ მიმდინარეობს გადაცემა სადღეისო საუბრები თემოსთან ერთად და ჩვენ ასე ვთქვათ, მეტად მნიშვნელოვან საკითხებს საუბრობთ. შეგიძლიათ თქვენი აზრი დაგვიფიქსიროთ კომენტარების სახით ჩვენს პირდაპირ ლაივ ეთერში რადიო Square-ზე Facebook-ზე. და ერთი კიდე უნდა გკითხოთ ბატონო დავით, ალტერნატივა რა შეიძლება შევთავაზოთ პირობითად ან თუნდაც თქვენმა ცენტრმა რა შეიძლება შესთავაზოს განათლების სამინისტროს ან რა ფორმითაც, ზოგადად რა ფორმით იღებს შეთავაზებებს, ასე ვთქვათ, ჩვენი განათლების სამინისტრო, ესეც საინტერესო იქნება თუნდაც მოსახლეობისთვის. კი, იცი, იცი რას ვაკვირა ხდება. აი ბოლო ეხა მე რაც ყოველ შემთხვევაში ამ სფეროში ამ კუთხით ვარ ჩართული, ჩვენ უამრავი კონცეფცია ქონდა შემუშავებული, მაგრამ სერიოზული პრობლემა ჩვენ ქვეყანაში არის დიალოგის
რეჟიმის არარსებობა, ანუ ნებისმიერი შეკითხვა, ნებისმიერი კრიტიკა, განიხილავენ, რომ არის მტრობა, რაღაც სპეცსამსახურებთან დაკავშირებული, არავით არის, ანუ სპეციალისტებთან არ არის კონტაქტი, არ არის დიალოგის რეჟიმი, ფაქტობრივად, რომ იცით ალბათ, სქემა იყო ესეთი პედაგოგების რანჟირებისთვის, 4 კატეგორიად დაყოფისთვის, ასეთი სქემა მოქმედება, იყო რაღაცა კატასტროფა, ბიუროკრატია, 3-ჯერ 4-ჯერ კლევა დავდეთ ჩვენ ამაზე, გამოვაქვეყნეთ და მოვთხოვეთ კონკრეტულ დავუთვალეთ ყველაფერი, ეს არის კატასტროფა, ვერ იმოქმედებდა და განცხადებები ხელმოწერებით ელემები და დღეს კი რამდენიმე ხნის წინ ბატიაშვილმა როდესაც რეფორმა ზელაპარაკობდა მათ შორის ერთ-ერთი ეს უბრალოდ გამორჩა მხედველობით იმიტომ რომ იმდან პოპულარული იყო პოპულისტური იყო თუ პოპულარული წელი კიდევ იმეორებ ამას ო ერთ-ერთი რაც რომელი იყო ბავშვებისთვის გამოსტების გაუქმება რომ ეს გადაიფარა მერე და ძალიან მნიშვნელოვანი იყო რომ ეს სქემა გაუქმდა ზუსტად იგივე მიმართულებით რაც ჩვენ ვითხოვდით ანუ ჩვენ ამ გაუქმებაში სხვადასხვა მასალებთან დაკავშირებით საკმაოდ სერიოზული წვლილი შევიტანეთ და ზუსტად იდენტურად გამოიმეორა მერე ეს მინისტრმა. არ არის პრობლემა ეხლა იქ ჩვენ დაგვასახელა თუ არა წყარო თავარია რომ ეს ნაბიჯი გადაიდგა და ამაშიც მივესალმე მე სხვადასხვა და მისასალმებელია უბრალოდ ბოლომდე ვერ გააუქმეს. ანუ არც გააუქმეს, ვერ ბოლომდე ვერ იქნეს, მაგრამ სერიოზული სამ ეს ვთქვათ ბიუროკრატიული ბერკეტები ამას გამოაშორეს. მაგრამ რა ხდება ისეთ ჩვენ რატო გვიპირისპირდებიან და იცით თქვენ რომ მარიამ ჯაშმა ჩვენი პოზიცია გაიზიარა და კომიტეტის სტომაზე მინისტრს ხათაშორის ერთი გუნდიდან არიან ხო მოუწოდა რომ საკადრო ცვლილებებისაკენ მოუწოდა ხმეც ვერ იტყოდნენ ერთი გუნდიდან აი ჩვენ 5 ჯერ დავუდეთ და პროკურატურის არის საქმეები იმ დამნაშავეთ ჯგუფის შესახებ ასე რომ ვთქვათ რომლებიც გასაშვები ყავს ამ მინისტრს რომლებიც მოდიან ძველი რეჟიმიდან ჯერ კიდევ რა 20 წელი არიან მე მგონი იქ და არ არიცვლება ეს ხალხი ის ხალხი რომლებიც საქმეებს კერავენ სხვადასხვა ნებისმიერი შეკითხვის და ნებისმიერი ოდნავ ალტერნატიული აზრის გამო შედიან სკოლებში და დირექციას რავით საშინელებებს აკეთებენ ეს ხალხი ყავს გასაშვები დასახელებული ყავს უთხარი მინის ეხლა და აქამდე არ მივიდოდა საქმე და ვიხმარ ამ სიტყვას არ დაახურებდა ოპოზიცია თავზე რომ ესეც გაითვალისწინებინა რაღაცები გაითვალისწინა თქვი და გააკეთა და არ შეიძლება რა აღნიშნო მაგრამ საკადრო ცვლილება როდესაც ეხლა პირდაპირ ამხილეთ ნეპოტიზმში და კორუფციაში და სკოლების დახარკვაში გარკვეული ტიპები არის ესეთი პირი არის მაგალითად დავით ლომინაშვილი რომელიც არის შიდაუდის დეპარტამენტის უფროსი მოვალეობის შემსრულებელი და გოდიდან მოდის ღმერთმა იცის ხანსუსში მუშაობდა ხანსად ისევ ამ კაცს ეყნობა ისევ ესენიერად შემსრულებელი ეს ხალხი არის შესაძლოა ასე ვერააგებენ ესენი პოლიტიკას თქვენ ამბობთ და აღარ დაახურია თავზე მერე პარლამენტი ეს რო გაითვალისწინებინა ამ გასაგებია ალბათ და წეღან აღნიშნეთ რომელი ქვეყანა ბრძანეთ არ ვიცი როდესაც რაღაცა გადმოგაქვს სხვა ქვეყნიდან და ვიღებთ იმ ქვეყნის თუნდაც ფინეთის მაგალითს ხო ზუსტად ან პირდაპირ შემოტანა ამისი არ შეიძლება როგორც წესი არის ფსიქოლოგიაში წესი არის როდესაც რაღაც სხვა ქვეყნიდან ტესტი დგება და შემდეგ სხვა ქვეყანაში შემოგაქვს ჩვენი ხალხი შეიძლება სხვანაირად მიხვდეს სხვანაირად შეხვდეს ამ ყველაფერსა განათლების კუთხიდანაც ალბათ ხშირად ხდება ხოლმე მაგალითად ეხლა ბოლო პერიოდში ტრენინგების სიუხვით ალბათ გაჯერებული ამ თელი საქართველო და სხვადასხვა ტრენინგები შემოდის ასე ვთქვათ გადახალისების გარეშე ანუ ვერ არგებენ ჩვენს ქვეყანას აძლევენ რაღაც ცოდნას მაგრამ ვერ იყენებენ რეალურად იმ ცოდნას საქართველოში კი ორი სიტყვით მინდა ტრენინგებსაც და ამ თემასაც შევეხოთ განათლების კუთხით რა შედეგი შეიძლება მოიტანოს პედაგოგთა და ეგრეთ წოდებულმა დატრენინგება ახალ რაღაცეებში, თუნდაც ძველი პედაგოგებიდან გამომდინარე, ანუ ვისაც ასაკი და სტაჟი აქვს სკოლაში მუშაობის. ისინი ხშირად წინააღმდეგებიც არიან ხოლმე ახალი, ასე ვთქვათ, ტრენინგების და ასე შემდეგ. ხო, ეხლა ტრენინგების მხრივ აი ამას არეგულირებს მასშტაბებითა სახსრობ ეძახთ, ეს არის მასშტაბთა განვითარების ცენტრი არის და ამისთვის ის ფინანსდება სახელმწიფოს მხრიდან, მაგრამ შესაბამისად ტრენერების შერჩევასაც ისინი ახორციელებენ და ხა საქართველოში არ გაგიკვირდება, ხა თუ ვიტყვი რომ ამ ტრენერებსაც იმის გამო რომ ისინი დამატებით ანაზღაურებას იღებენ გარკვეული სანაცნობოებით, რაღაც ნეპოტიზმური გზებით არჩევენ. თუ ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ თლიანად არ ვარგა ეს სისტემა განათლებისა, მაშინ და არ ვარგია, არ არიან კარგი სპეციალისტები, მაშინ საიდან უნდა მოიყვანოთ ეს ადვეძებთ ამ სპეციალისტებს, ხო? ამიტომ, როდესაც უცხოური მოდელი გადმოგვაქვს, არაუშავს, ეხა აქვთ მათ ბევრი და მისაბაძი და მაშინ ჩამოვიყვანოთ ეს უცხოელი სპეციალისტი, იქ ვერ შეარჩევ ხა რაღაც აქედან ხوارში არჩევ, იქ რაღა იმას რაღაც ნეპოტიზმური გზით და უცხოურის გადმონერგვა თუ გინდა ეს შეიძლება ანუ კარგი იქნებოდა ტრენინგი უცხოური იგივე განვითარ ფინეთის ახალ მოხსენეთ სინგაპურ როგორ განვითარ იმათგან გვინდა ჩვენ ეს თორე ჩვენ აკაური რესურსი თუ არ ვარგა
და თუ არ არის კარგი სპეციალისტი აქ, მან ახლა როგორ უნდა გადაამზადოს მაშინ ის ვინც გუშინ ასწავლიდა სიტყვაზე ვამბობ. და ძალიან ვიდე კითხი და ვიდე კითხო მე ასეთ შემთხვევის წინაშე ჯერ კიდევ 15 წელს წინ ნაციონალ რეჟიმის დროს, რომ ტრენერებად გვევლინებოდა ხალხი, ახლა მე ჩემთან არ ვამბობ, მაგრამ გვევლინებოდა ისეთი ხალხი და მიყავდათ მასწავლებლები თვითონ ორიანს რომ ძლივს უწევდა დაუშვათ ის მასწავლებელი, ხო? ეხლა რა ფორმაზეა და რა უნდა ასწავლოს, ხო ამან? ამიტომ ეს იყო ფორმალური სახის და ხასიათი. ესე იგი, ზოგადად არსებობს ესეთი ფილოსოფოსები, ფსიქოლოგები კვლევაში ამბობენ, რომ როგორც ილია იტყვა და ასევე, რომ არ უნდა ვიცოდეთ სად გაჩერდა мама, რომ ჩვენ გავაგრძელოთ შვილებმა. ანუ არს ფლათ წარსულში, ქეკუ წარსულში დარჩენა ვარგა და არ წარსულიდან მოწყვეტა, ხო? ის გამოცდილებები და საქართველოს ეს კარგად აქვს, კარგად აქვს ასე ვთქვათ, გამოყენებული, რომ როგორ წაშალონ, რაც იყო ძველში კარგი. საოცრება ეხა ამხელა კულტურის ქვეყანა გვაქვს ჩვენ ისი და მართლაც უამრავი რამ განადგურებო. მე-19 საუკუნეში არავინ არ იცოდა, ხო? მთელი რიგი ლიტერატურული ძეგლების შესახებ, ხო? საოცრება არის ეს, იმიტომ რომ ჩვენ ხაზავთ ამ წარსულს. და ეხლა რაც გვახსოვს, ის მაინც გამოვიყენოთ. ეხლა მე საბჭოთა სკოლას ნამდვილად ვერ მისალმები, მაგრამ გარკვეული მოდელი იქიდან არის გასათვალისწინებელი. საბჭოურ სისტემას და სიტლანქეს პირიქით, როგორი სიტუაცია გვაქვს სკოლებს, ძველ ტიკში ვასხავთ ახალ ღვინოს. და თუ ჩავასხავთ ესე ძველ ტიკში, ის ღვინოს დაიღრება და ტიკების გასკდება, ხო? ასეთ სიტუაციაში ვართ. არ ჩაობები მაგალითი იყოს сахарები და გამახსენდა ეხლა თქვენ სიტყვებზე ის არის კარგად იგავში უბრალოდ ის რა ძველ ახალ ღვინოს არის ხალხის ზოლტიკში და სამწუხაროდ ასე ვიქცევით ჩვენ ამდენი ხანი ჩაობები და პოზიციაც მოვისმინე რამდენიმე სანაკადაცემის მზადების პროცესში და სულ ყოველს უკვირდა და ზოგი ძალიან კრიტიკულად უდგება ამ ასე თქვა განათლების რეფორმას ცვლილებას ასე თქვა ყოველ წელს თითქმის ახალი რაღაც შემოწველი უქმნება და ვერც ახერხებენ და ანალოგიურია ციგნებზეც. ისე სწრაფად ცვლიან ციგნებს, რომ არ შეუძლია, რომ ერთი წელი როა განსხვავება ბავშვებში, ის პირველ წელს მიცსალოთ და მეორე წელს მეორე შვილმა გამოიყენოს. ამის პრევენციას აი არ ვიცი როგორ შეიძლება მოხდეს. და მშობლების პოზიციაც იყო ერთ-ერთი ძალიან საოცრად მითხრა ერთმა ასე თქო შუახნის ქალბატონმა, რომ როდესაც სკოლაში რომ მივდივარო, ხედავ იქ ბავშვებს, ბევრი ბავშვები არიანო და ну то ჩვენს განათლების სისტემაში ერთი სწორი ხაზი არ არისო, რომ ამ ბავშვებმა ყოველთვის ერთ ხაზზე იარონ და ერთ ასე თქო ერთ კალაპოტში იყვნენ და არა ყოველ წელს სხვადასხვა უნგრიო ვიღაცა უნგრებსო ვიღაცა სხვა სულშენებსო მერე და ეს დადიან ძალიან უღროჩოღრი დადიან და არ მიდიან სწორ გზაზე განათლებას ბოლომდე ვერ აწყებსო სკოლა ესე თქო და იძულებული ხდები რაღაც ეგანაც აღნიშნეთ რომ ბატარო ბავშვები რეპეტიტორებთან დიახ და რა შეიძლება მშობლებს უთხრათ ამ საკითხთან დაკავშირებით რითი ვანუგეშო და სამწუხაროდ სამწუხაროდ ეს მაინც ასოცოცა ალბათ რაც ეს მცვლელებები რაც დაიწყო მიხელ სანაგაშვილიდან მოყოლებული დღემდე გრძელდება სამწუხაროდ ეხლა მე სამწუხაროდ ეხლა მე ვერ ურჩევ სასიკეთოს თლათ ვერაფერს იმიტომ რომ სანამ კიდევ მეორე არ გაითვალისწინებენ პროფესიონალების კვლევას სანამ მეცნიერულ დონეზე არ ჩაერთვება ეს რეფორმაში კი არა ეხლა ვიღაცას მოაფიქრდეს და გამოვიდეს და იმიტომ რომ ვიღაცები გაახაროს და მე რეფორმას ამ სახამას რეფორმის სახელი არა სანამ ეს მეცნიერულ დონეზე არის ხა ზოგადად შრომა არის ჯვარი და ერთგვარი იძულებითი ფორმა სწავლაც არის გარკვეული შრომის კატეგორია ხა რაღაც სიამოვნებით ადგე და ყველაფერი ანუ გარკვეულწილად მაიძულებელი ფაქტორებიც არის სტიმულიც არის საჭირო და გარკვეულწილად ნებაყოფლობითობაც არის ხა ჩვენ ვიცით რომ ძველ დროში როდესაც მართლა ხო რა თქმა უნდა თუნდაც როდესაც ასე ვთქვათ მათრაღი ძველ აღმოსავლეთში ცნობილია ევროპის ქვეყნებში ჯერ კიდევ 1000-ლეულების წინ რომ რა თქმა უნდა ცუდი მეთოდები და დასჭის მეთოდები გამოიყენებდა ეგრევე გიმნაზიაში ეს არ გამორიცხავდა იმას რომ ვიღაცა ამიტომ არის ზარმაცები და ისწავლიდა ხა რა თქმა უნდა ესეც ასეც არის მაგრამ ყოველ შემთხვევაში გარკვეული მაიძულებელი ფაქტორიც გვჭირდება ჩვენ და ამას ეს უკვე მშობელზე არის დამოკიდებული მაგრამ მე მესმის სახელმძღვანელოები ეხა შეუირეგებელი თვალითაც კარგად ჩანს ეხლა ცოტა ოდნა ციგნიერი მშობელი თუ არის ყოველ შემთხვევაში დაწყებით სახელმძღვანელოს მაინც გაუგებს და მის ავკარს მაინც მიხვდება ხო გვაქვს აქ პრობლემა თუმცა დაწყებითებში კიდე არაგვიშავს ჯერჯერობით მაგრამ მაინც გვაქვს აქ სერიოზული პრობლემა და სანუგეშოს იმას ვეტყვი რომ როგორ გითხრათ ეხლა ერთობა რაღაც მონოლითური ძალაა საჭირო და ერთობლივად არის ამ ყველაფრის ასე ვთქვათ ცალკეული ცალკე ადამიანები არიან გათითოკაცებულები ერთობაა საჭირო რაღაცა ბირთთან ჩვენთან თუნდაც თანამშრომლობა არის საჭირო ერთობლივად ძალიან ბევრი რამის მიღწევა შეიძლება ხა მაგალითად მე მოგიყვანთ მაგალითს ეხლა ხან მთელი ორი კვირის განმავლობაში მშობლები
რომლებიც უცხოეთიდან გადმოვიდნენ, ელოდებოდნენ მინისტრს, რომ მიიღებდნენ რაღაცა მოთხოვნა ჰქონდათ და გეტყვით რა იყო ახლა ეს მოთხოვნა და მე როდესაც გამრავდნენ მეტი და მეტი მოემატა ხა არავითარი აჟიტირება მეც ვიყავი მამათ ხარეს და მე ვურჩევდი რომ არ გვინდა ახლა ეს რაღაც პოპულისტური ტელევიზიები რაღაც ჩარტი რომ არა თქვან რომ ეს ვიღაცის მართული ჩაოლებრივად იქნებ შეხვდეს მე ქალბატონი მარიამის ჩავრიეთ ამ პროცესში და გაითვალისწინეთ ერთობას ითვალისწინებენ მაინც ბიზნესაც კი მიაგნია ეს ძალიან კარგი არის და ერთი ამონარი ვიდივით მინდა წავიკითხვერთი საბავშვო ასე თქვათ სახელმძღვანელო არ ვიცი როგორ თქვა ალბათ უფრო სახელმწიფოებში და საბავშვო წიგში მოკლედ ამოვიკითხე ესეთი რაღაც და Facebook-ზეც იყო გავრცელებული და იმდენად შოკში ჩამოვარ მოსნეულის ქორწილი ხო არა ანა ჩარტე ჩაიდანა ესეთი ლექსია და საოცარი რითმაა მინდა გითხრათ უყოლას და აბა იმედი მაქვს მოგეწონებათ ჩქარაანი ანი ჩარტე ჩაიდანი ჩარტიანი მოგვიდნენ სტუმრები არა ნანი არა ნანი აღარ გვინდა ჩაიდანი აღარ გვინდა არა ნანი წაგვივიდნენ სტუმრები აი ესეთ ლექსებზე ასწავლიან პატარებს უზომოდ მაგრად მომეწონა იმდენი ხნის განმავლობაში ვიცი მოდი საფში რომ წავიკითხე ესეთი რაღაცა აი ამ კუთხის ლექსები რო არის და ეს ხო დარწმუნებული ვარ ხა რომელიმე ენაზე შეიძლება ძალიან მაგრად შეხერდეს და ვიღაც ტვინიკოსმა იცოდა ენა და ადგა და გადმოთავაზა ქართულად და ლამაზი იყო და არაჩეულებრივი ჩაიდნის აღება და სტუმრების მირთმევა ასე ვთქვათ როდესაც უამრავი ესე ვთქვათ სითბოს და მუხტის მატარებელი გვაქვს ჩვენ და ყავს ხო რა თქმა უნდა აი ასეთ ლექსებში არ ვიცი სითბო და სიყვარული ან რა შეიძლება აიღოს ბავშვმა მაგალითად როდესაც ახალგაზრდები პირიქით პატარა როდესაც კითხულობენ რაღაცა ახალს იქიდან უნდა აიღონ წესით მაგალითი და ხო ეხლა მე შემიძლია მოგიყვანოთ ხა ბავშვი მოდის ჩემი შვილი მეორე კლასშია და მე არ ვერევი ხოლმე ხა მინდა რომ დამოგიდოთ იმუშავოს და ერთხელ მთხოვა რომ ამი ვერ გავაკეთე დავალება ესეთი რაღაცა იყო რომ უცხო პლანეტა და სკოლა უცხო პლანეტაზე და იქ იყო მოყვანილი რომ უცხო პლანეტაზე სკოლა არ არის ბავშვები დიდით ერთ კოვს ალგებრას ჭამენ მე ერთ ჭიქა გეომეტრიას მიაყვანდი რაღაცები იყო და ბოლოს დავალება ქონდა ბავშვმა დაეწერა აიღეწერა სკოლა უცხო პლანეტაზე რა დამწეროვდა თან არ არსებობს უდა თან უნდა აღწერო თან ეს ისულელები და არ ვიცი მე ვთხარ შილო შენ დაწერე შენ რაც მოგახსენდა ბავშვმა დაწერო არ არსებობს კიდე ხო არ იმაზე რომ განათლების პროგრამა როდესაც დგება და წიგნები იქნება არ ერთვება ფსიქოლოგი კონკრეტულად ამ მიმართულების ბავშვთა ფსიქოლოგიის მიმართულების წარმომადგენელი და აი ძალიან დიდი სტრესი არის ხო ყოველასვის ალბათ მე ესეთი ლექსების საკითხო და სწავლება რომ რითმაც არა გარც ჟღერადობა ისეთი რომ ისწავლო როგორც და იმახსოვრე ხო და მე ამთუნებენ ახალგაზრდებს რომ რატო ასწავლობენ და ერთი ისეთ საზღურობა იყო ლექსი რომ წავიკითხე რომ აი არ ვიცი ის ფურცელი რომ თუ უნდა დარჩეს რომელიმე წიგში რაც გაყიდულია და პოპულარულ წიგნების მაღაზიებში ყველაზე გამოსაჩენ ადგილზე და თაროებზე როდეს ესეთი წიგნი ამიტომ ჩვენ გვაქვს შედეგად მიღებული ის რომ ბავშვებმა დღეს არიციან ელემენტები მე ბავშვებზე გიყვება სტუდენტებმა არიციან მაგრამ შეიძლება ზღვადატბა ვერ გაარჩიონ მდინარის ნაკაშენაკადი რა არის ვერ გაარჩიონ ბიო ელემენტარული ხო ელემენტარულ ანატომიაზე ვერ ილაპარაკონ თუ ადამიანები არიციან რთული წინადდება რთული თანწყობრივი რთული ელემენტარული რაღაცები და მივედით ჩვენ აქამდე ამ ყველაფრის შედეგად რა თქმა უნდა. დიდი მადლობა ბატონო დავით დღევანდელი გადაცემისთვის და სტუმრობისთვის. მინდა შეგახსენოთ ჩემი შემოთავაზება ქართული კომპანიების ის კლავაც სადაში რჩება და ტრადიციას არ დავარღვევ მოვიკითხავ ჩვენს ხმის პროდიუსერს ნანკა საკედან დიდი სიყვარულით რომელიც უზომოდ გვიყვარს ყოველას ვინც აქ მუშაობს არა მარტო ჩვენ პირადად არამედ მისებში არიან კიდე სხვადასხვა გადაცემების სამყონები და ну, ასე ვთქვათ, ერთი პატარა სიახლე მექნება თქვენთვის. შემდეგი გადაცემისთვის, ჩემი თანაწამყვანი იქნება გვანცა ფანჩულიძე, თუ სწორად ვამბობ. და შევეცდებით ჩვენ ამ ხნის განმავლობაში, სანამ შემდგომ სამშაბათამდე, ასე ვთქვათ, ვიპოვნოთ კომპეტენტური ადამიანები, ვინც დაგველაპარაკებიან ზუსტად ბავშვთა ფსიქოლოგიაზე, რომელიც ძალიან სერიოზული თემაა და კრიზისში არის საქართველოს ამ კუთხით, როდესაც უკვე ეუხერხულებათ, რომ ბავშვები მიიყვანონ ფსიქოლოგთან. ესეც ძალიან დიდ პრობლემას ქმნის ჩვენ საზოგადოებაში. შევეცდებით, რომ ჩვენი გადაცემით მომშობლებსაც და პედაგოგებსაც მივაწინოთ შემდგომი გადაცემით ასე ვთქვათ. გემშვიდობებით ერთმანეთს შევხვდებით ტალღაზ FM 107.9-ზე ზუსტად სამშაბათს 20 საათს დროებით.